გამარჯობა მარცელინება, ძალიან დიდი ხანია არ გვითამაშია რაღაც თამაში, განსაკუთრებით ჰორორი. და დღეს ვითამაშებ ზებო. ეგ რა მოხდა? დღეს ვითამაშებ The Boba Tea Shop. ბობა რა არის? არ ვიცი. როგორც გხედავთ, creepy და horror თამაშია. ძალიან ბევრი სკრიმერით, ასე რომ იყავით მზად. ძალიან ბევრი სკრიმერით, ალბათ. ყურადღებით ამ თამაში ძალიან ბევრი ხმამაღალი ხმებია და სკრიმერები. 5 წლის ფულის დაგროვების შემდეგ ძლივს მაქვს საკმარისი თანხა იმისთვის, რომ გავხსნა ჩემი ბობა tea shop-ი რა. ჩაის მაღაზია, ჩაის კაფე. ეს არის. აღფრთოვანებული ვარო. დღე პირველი, უკვე მირტყავს ეგ ხმა ყურებში. ეს თამაში, ვაიმე, სად ვარ? უნდა გავაღოთ. აი ეს. Open. კაი. მე სად ვარ? სად ვარ, კაცო, კაფეში? კაფე მაქვს მე-20 სართულზე. როგორც ჩანს, ძალიან პიქსელური თამაში, ძალიან გავს ჩილას ართის თამაშს. უი, საპირფარეშოც გვაქვს. გამარჯობა. ვაიმე, რა კრიფი ადგილი არის, ვგრძნობ, რომ აქ უეჭველი რაღაც მოხდება, ჭადავა. კაი, აქ შეგვიძლია შევიდეთ. აქ რა, სტაფი. მამი, ერთი საწყალი ტელეფონი მაქვს, ლოქერი, თუ რას, ვიღაც მოდის. სიარულის ხმა მესმის. აქ რა წერია? რეცეპტი. რა სჭირს გრაფიკას ერთი წამით? მაქსიმუმზე აყენი, ეგ გეფცებით ყველაფერი. ისეთი პიქსელურია, რომ რა ვიცი. ჩაი რძით, შავი ჩაი პლუს რძე. ლოგიკურია. ვაიმე, ისეთი პიქსელურია, რომ ძალიან საშინლად გამოიყურება ხალხი. გამარჯობა. ძლივს აქ გაიხსნა ბობა tea shop-ი. ბობა რა არის? მე ავიღებ ტაპიოკას რძის ჩაით. Bubble tea-ს გულისხმობთ, კაცო. ტაპიოკა ბობა წერია. ბობა რაღაც ცუდი თარგმანი არის. აქ უნდა დავდგა? ეს რა არის? კონტეინერი შავი ჩაის. ეს შავი ჩაია? წითელი რატოა? მე იცით რა უნდა გავაკეთო? ბობა, bubble. ეს უნდა ჩავყარო აქ, ხო? და რძე. ეს არის რძე. ჩავასხა უბრალოდ, ხო? ოკეი. უკან რო ჩავდო. კაი, ჯანდაბა მაგის. მზად არის. I'm sorry. არ მინდოდა მართლა. ინებეთ. ეს არ არის ის, რაც დავაზაკაზეო. ნუ. Well, კაი, თავიდან გავაკეთებ. ჯანდაბა, რატო გადმოისხა? არ მინდოდა ეგ. გადავაგდოთ ეგ. თქვენი ფრთხილად. ესა. ეს არ არის ის, რაც დავაზაკაზე. რას ქვია ერთ წამით? ეს რა არის? აპარატი, შუშის ჭიქა ჩაკეტა. ინებეთ. მადლობა. არაფერს. დაყარე მაყუთი, მადლობა ქალბატონო, რა, რამდენია? $8 ღირს? რა ამბავია? უი, გამარჯობა. აქ ვგრძნობ ძალიან კრიფი ხალხი მოვა, ნელ-ნელა. რა გნებავთ ეხლა? რა გნებავთ? რა არ მოსწონს ეხლა, აი ისე რა. რა ხმაურია ამ სასმელების ირგვლივ? შემიძლია ავირჩიო, რა ვუპასუხო? ეს სასმელი პოპულარულია ახალგაზრდებში. თქვენ უნდა გასინჯოთ. კარგით, მაშინ ჩემთვის ერთი ბობა ჩაირძით. ბობა ჩაი. მოკლედ, ერთი bubble tea, ესე დავუძახებ, აქ ძალიან რაღაც დებილობა თარგმანი არის რა. ერთი bubble tea მინდა შვილისთვის და ერთი შავი ჩაი ჩემთვის. არ ვარ დარწმუნებული, რომ ვენდობი ამ ევიან რაღაცებს. ყველად. ტაპიოკა ძალიან გებრიელია, მიყვარს bubble tea, სადმე რო ვარ ხოლმე, ყოველთვის ვაზაკალებ. რძე, ჩავასხათ აქ, ერთი ჯერ ვაიმე ეს ორი რძე, კაი ჯანდაბა იყოს. დამავიწყდა რო ორი ცალი ავიღე. კაი, ეს დავკეტოთ. ეს ერთი კაი, მაინც და მეორე უბრალოდ შავი ჩაი. კაი, ჯანდაბა. უბრალოდ შავი ჩაი ხო? ხო, ესე მითხარით. მაცალეთ ეხლა. ეს არ არის ის, რაც შევუკვეთი. ჯანდაბაში რა. ეს უნდა წავუყოთ. ორივე ერთად უნდა დავუდოთ, როგორც ჩანს. კაი, მაიც აქეთ. წაიღე. იმედია ეს ღირდა. იცი რა? დაყარი მაყუთი და აქეთ. $19 მაქვს უკვე, ხედავ. ჩემი ბიზნესი კარგად მიდის. კაი, აქ ტრეშიც გვაქვს. ვაიმე, ვინ ხარ? გოგონა, გამარჯობა გოგონი. იეი, bubble tea. ძალიან უხარია იტყობა. დაიკო, შეიძლება ერთი bubble tea, bubble-ით. შეიძლება ერთი bubble tea-ო, ახალი თან. ახალი რას ნიშნავს? Bubble tea ახალი. კაი, რავი. ახალი რას ნიშნავს? აბ ძველი ხო არ მიდევს აქ ეხლა. აი ესე დავასხათ. აჰა, მიდი, მალე. ახლა ვერ მოგაწვდი შვილო. აიღე. დაიკო, ეს არ არის ჩემი შეკვეთა. რას ქვია? რა არის შენ შეკვეთა? აიღე, აქედან. ახალი რას ნიშნავს? ახალი bubble tea. Fuck. თაში როგორ ჩავაგდო კაცო? რა ახალი კაცო აქ ტყუილად რაღაც დებილობებს რომ მეუბნები. ახალი რა, პროსტ არ ძით? ჩაიო და უბრალოდ კარჩი ვერ მივხვდი, მაგრამ ვცადოთ მასე. ეს გინდა? ხო? მადლობა. დაიკო, უნდა დაამატო მარწყვის ტაპიოკა მენიუში. კაი აზრია ესე. ის უეჭველი გახდება ხიტი. ოკეი. მენიუს დამატება კარგი იდეაა. გამარჯობა. ეს მაისა BTS-ი? ჩემთან კაფეში როგორ ვაიმე? თუ არ გინახიათ ჩემი ვიდეო K-pop-ზე, ლინკს დავტოვებ ვიდეოს აღწერაში, აქეც იქნება სადღაც მიმაგრებული. ძალიან საინტერესო რამეა. რა გნებავთ აბა? ვაუ, არ ველოდი. მენახა ასეთი ლამაზი გოგო. გამყიდვლად, ესე ვთქვათ. ნებისმიერი სასმელი წავა. მთავარია მანდ იყოს ისეთი ტკბილი ბობა, ნუ bubble, როგორც შენ. შენ BTS. ვინ არის კაცი ჩონგუკი თუ არ ვერ ყვევი BTS-ში და K-pop-ში, მინდა გითხრათ. ნებისმიერ რაღაცას გაგიკეთებ. კარგი, მე გაგიკეთებ აი ყველაზე special drinks. ყველაზე special drink-ი. აჰა. აი ესე? всё. სინამდვილეში გავუკეთე ის, რასაც ყველას ვუკეთებ. ინებეთ. დაყარე მაყუთი და დახვი იქიდან. მე ძალიან მახსენდება ის ყავის სიმულატორი, რომელსაც ვთამაშობდი ჩილას ართისგან. რა როუსტი გაგვიკეთა ნახეთ? რატო არ უთხარიო დედა შენც რომ აქ აყენოსო? ხომ არ შემოგარტყა ეხლა სემპაი. ძალიან მაგარი იყო, მაგრამ აი ყავების მომზადებაში იმენა ტვინი გამეღუნა მართლა. ძალიან საყვარელი ხარ. შეიძლება შენი ნომერი? აი მე უკვე ნომერს მთხოვს ეს ჩათლახი, შეხედეთ ამას. რა თქმა უნდა, ვაძლევ ყალბ ნომერს და უბრალოდ არა. გავაკეთებ ისე, როგორც აკეთებს ყველა გოგო. მივცემ ყალბ ნომერს. მაგარია, ახლა მაქვს საყვარელი bubble tea-ს კაფე და ბარისტა. ჩაიც მომცა $5, მადლობა საყვარელო. მაგრად გავუტყდება მერე რო დამირეკავს და სხვასთან რო აღმოჩნდება. დღეისთვის მორჩა, უნდა დავალაგო მაღაზიაში. ეს მაღაზიაა თუ რა არიან, ვერ მივხვდი, მაღაზიაო და კაფეს გავს უფრო. მოკლედ ვერაფერი ვერ გავიგე და უნდა მომემზადო ხვალინდელი დღისთვის. ოკეი, გოგონი. ოკეი. ალბათ აქ რაღაც What the fuck? ამას ნახდათ არ ველოდი, გული გამისკდა. ვინ ხართ? აიმე, ეს თამაში მართლა არ გვატყუებდა რომ სკრიმერებით სავსეა, დაჟე დამცხა გეფიცებით. ამას არ ველოდი. მე ასე ვწუხ ვარ. მე არ მინდოდა თქვენი შეშინება. მე დავინახე რომ შენ გინდოდა დაკეტვა უკვე მაღაზიის და ეგრევე შემოვირბინეო. ვერა ხარ ქალო? ორი ვარიანტი გვაქვს. პირველი, კარგი, მოდით და თქვენს შეკვეთას მივიღებ. ჩვენ დავიკეტეთ. წადით აქედან. არა, ასე როგორ უნდა უთხრა, ან ასე არ შეიძლება კლიენტთან დალაპარაკება რა. არ გასწავლი და მოდი და ავიღებ ერთ ზაკას. დიდი ამბავი ერთ ზაკასაც ავიღებ. მაბრძანდით. კი, ცოტათი ისა creepy ქალია თუ კაცი, ანუ სახეზე კაცს გავს, მაგრამ ტანზე გოგოა. ამიტომ არ ვიცი. მე ავიღებ ერთი ბობა milk tea. აჰა, აქ კიდე სწორად წერს უკვე. მოკლედ ვერ გავიგე რა ეს თარგმანი. დამატებითი ბობით. ბობა milky. ანუ უბრალოდ milky უნდა, ხო? აი ესე. უბრალოდ milky და ორი ბობით, ესე ვთქვათ. აჰა, მშვენიერება არის. ეხლა გავაკეთებ ყველაფერს, ერთ წამი დამელოდეთ. აუ, ეხლა მაგარი პრიკოლი იქნება თუ არ გადამიხდის და უბრალოდ გაიქცევა, არ გამიკვირდება. ეს არ არის ის, რაც რა აუ, წადით აქედან რა. აუ, ეხლა იმედია არ გამაგიჟებს ეს ქალი. მაშინ ესე. ხალხია, არ იცის ხალხმა რა უნდა რა. ვერაფერი ვერ გავიგე. დამაცადე ეხლა ყველაფერს მოგიტან. აჰა. აი, აჰა. დიდი მადლობა, მე ამას ძალიან ვაფასებ. ნუ ოკეი. მაცალე, ქალო. სად წახვედი ფული? არ გადამიხადა პროსტა. აუ, აი ხო ვგრძნობდი, რომ დამაბოლებდა. არა, დამიდო ფული, მე დებილი ვარ ბოდის. ბონუსის ფერის იყო ფული და მაგიტო ვერაფერი ვერ გავიგე. $46 ერთ დღეში. ცუდი არ არის, რა უნდა გამეკეთებინა? სკამები უნდა ავიღო. არც არავინ იჯდა ამ სკამებს და. აჰა. ეს ხო დავკეტე, ხო? კი, ეს დავკეტე. აი ეს უნდა ავიღო ეხლა. შუაბრე. ეს უნდა გავწმინდო რაღაც. ესე? ო, ხო, ეგა. აქ რა უნდა, აქ რას აკეთებდნენ კაცა? აჰა, აქაც ვაიმე, არა, აქ არ მინდა შევიდე. აქ არ მინდა შევესვლა. ეს დავუკეტე. ეს ფული არ უნდა ავიღო ერთი. აქედან მაინტერესებს. ეხლა უნდა გავიდე გარეთ, რომ დავამთავრო სმენა, ესე ვთქვათ. დღე ორი უფრო სკრიმერებით იქნება სავსე. ეს რა არის? ერთ წამი მეორე ჩაი დამემატა? მე დავამატე ყავის სერია მენიუში. აი მე კაი. და დაამატა მარწყვის ტაპიოკა. ოკეი. დროა გავაოცოთ კლიენტები ახალი სასმელებით. ოკეი, მოდით გავაოცოთ და ისინიც გამაოცებენ, აი 100%-ულად გეუბნებით. აჰა, ეგრევე უკან წავალ, რომ უცებ ვიღაცა არ შემოვიდეს რა და არ გამაგიჟოს. შემოდის ვიღაცა უკვე. მაბრძანდით. ისევ ეგ არის. იმედი ეხლა არ მეჩხუბება. აუ, იცით რა, ჩემს შვილს არ მოეწონა და რაღაც მაგდაგვარი ეხლა. უი არა, ძალიან უცნაურია. ვხედავ თქვენ დაამატეთ ყავის სასმელი მენიუში. კი ბატონი. მომეცი ერთი bubble tea, ვაიმე დავაჭირე და ერთი ყავაო. ვაიმე ცოტათი განსხვავებული რო იყოს, კაი იქნებოდა. აჰა, ეს ჩაი, ეს ყავა. ამერიკანო. უკვე ამერიკანოა. ხო, ეს ხო უბრალოდ ყავა. ნუ კაი. ზიანი უნდოდა ხო ამას თუ არა? ვაიმე, ისე ყავის გაკეთების სიმულატორი გახდა. Oh my god. აჰა, ინებეთ. მადლობა. უბრალოდ გაფრთხილებ. მე გავატარებ ელექტროობის სამსახურს ამ კორპუსში. რაღაც მაგდაგვარი. აიმე, და შეიძლება შუქი გაითიშოს მაგის გამო. ოკეი, მადლობა რომ აი ეს ტიპი უკვე არ მომწონს, რაღაცნაირად გამოიყურება რა, ანუ უბრალოდ ცოტა კრიპლად. გამარჯობა, ქალბატონო, გამარჯობა. ნეტა სად ვარ? ეგ იაპონიაა თუ ჩინეთი თუ ჩინეთში ვარ თუ სად არ ვიცი. მომეცი ორი მარწყვის bubble tea. და ცოტა მალე უნდა შევივსო ენერგიით მთელი სავარჯიშო დღის მერე. ნუ ხო, შენთან ძალიან ჩანს რომ ვარჯიში აუცილებელია შენთვის, ხო. ვაიმე ეს დამავიწყდა ბობა. ბობა. კაი, ეს ჯერ დავაჭიროთ, მე მეორეც. ვაიმე დებილი ვარ. მარწყვი დამავიწყდა. აჰა, მარწყვი, აჰა, ეს, აჰა, ეს. ო, ეს უნდა გადავაგდო. თუ აქ დავტოვებ, იქნებ სხვა ვიღაც აიღებს, ხო? სხვას მივცემ უბრალოდ ამ ზაკას. ჭკვიანი ვარგა. აჰა, ეს რძე და ერთი ბობა. აჰა, ვაიმე, აი თითო საღება რომ შემიძლია ძალიან ნერვები მეშლება რა მაგის გამო. დამელოდეთ ქალბატონო. ასე დიდი ხანი რატო? აუ, იცი რას გეტყვი გოგონი? აი ძალიან სისულელე რაღაცებს მეუბნება უკვე. მე აქ კინაღამ დაღლილობისგან მოვკვდი. არა უშავს გოგო, წადი ჯობია ნორმალურად ივარჯიშე დაღლილობისგან უნდა მოკვდე. ამდენი ქონი რომ დაიკლო. მე არა, ნუ გეშინი არ მოკვდები, ამდენი ქონი გაქვს რომ არ მოკვდები. აი მისევ ეს გოგო. გამარჯობა. არ შემეშინდე შუქი რო გაითიშა. იაი, შენ დამატე მარწყვი მენიუში. მომიმზადე ნებისმიერი დრინკი, მარწყვი თუ შეიძლება. კი ბატონო, აი კი ბატონო, ჩვეულებრივ ვაიმე აქ არ? და რა არის კაცო? აუ მეშინია კაცო. არ გამოვიდეს ეს გოგო ეხლა საიდანღაც უცებ. არ გამოხტეს თორე არ ვიცი რას ვიზამ. აქ დგას ხო? აქ დგას ყველაფერი. რა? აუ მაგის გამო დამავიწყდა ბობა რომ ჩამეგდო შიგნით. აჰა. გაჩერდი. კაი რა, სულ მასე იქნება ეხლა? არ გამაგიჟოთ. აჰა. აჰა. ვაიმე, გული გამისხდა. შენ რა არ გადაიხადე ელექტროენერგიის თანხა დაიკო? არა. დამცინის. ჰაჰა. აი ცოტათი რომ გადაიხადო შუქის თანხა. $2 მომცა ჩაიზე, ესე ვთქვათ. მადლობა გოგო, მადლობა. ვაიმე. ჩაირთო შუქი. ჩართე შუქი, კაცო ვიღაც. მე ვიღაცა დგას და პროსტა გოგო, მაშინ არ მეშინია. დაინახეთ თუ რაღაც მომიჩვენე, რომ რაღაც გადმოვარდა აი მანდ. ფანჯრიდან რაღაც გადმოვარდა, ვიღაც ხო არ ჩამოვარდა. იმედი არა. იმედია მომეჩვენა. რა მოხდა შენს მაღაზიაში? არ არის შუქი. ყოველ შემთხვევისთვის მომეცით მარწყვის რძის ჩაი. უბრალოდ მარწყვის რძის ჩაი თუ როგორ, ანუ მარწყვის რძის ჩაი. აი, ესე ალბათ და მარწყვიც დავამატოთ, ხო? ბობა არ უნდა, რადგან არაფერი არ თქვა ბობას. აჰა. სწორია. მადლობა. მადლობა რომ უბრალოდ აკეთებ შენს სამუშაოს. რავი, არაფრის. ვაიმე ვიღაც რეკავს. ვინ ხართ? გამარჯობა, ეს ისევ მე ვარ. ისევ ის რა? ან რომელიც აქ მოსული იყო. მოკლედ ვერ გავიგე. ელექტროობის სამსახურს რო აკეთებ და ის ტიპი არის. უბრალოდ მინდოდა მეთქვა, რომ მე დავამთავრე რემონტი, ელექტრორემონტი რა. აღარ უნდა გაითიშოსო შუქი. იმედია სიმართლეს გვეუბნება და აღარ გაითიშება. ეს всё, მოკლედ, ხო. კაი, გამარჯობა. არა, ეს ტიპი არ იყო. გამარჯობა, აქ ძალიან მყუდროა. ასე ბევრი ვარიანტია, დაჟე არ ვიცი, საიდან დავიწყო. მითხარით, გაქვთ ყავის დრინკები რძით? კი. და როგორ ვუპასუხო? თუ ეს ზაკაზი არის, ან ვერ მივხვდი. აი, მაშინ გავაკეთოთ, აგე ყავა ჩამოუცხათ და რძე. აჰა. იმედია ტყუილად არ ვუკეთებ ახლა. აჰა. ანუ ეს კითხვა იყო მაგის შეკვეთა. მივხვდი. ახ, ზუსტად მასე. როგორ მიყვარს კოფეინი. რბილი, რძიანი, აი ცოტა ჩაი. იმისთვის რომ გააკეთეთ ის რაც მიყვარს, $8 მომცა ჩაის. ვაიმე, გაიხარე. სიმპათიჩკა გაიხარე. ძმაო. ეს სად ვისთან გავასაღო ერთი? ეს და შემიძლია გამოვიდე. всё, მორჩა. ვაიმე, ახლა ცოტა უკან. აქედან ცოტა აქეთ. მეშინია ძალიან. არ მინდა რაღაც კრიფობა რომ მოხდეს. აჰა, კაი. ვაიმე, ეხლა ვგრძნობ რომ აქედან აი ვიღაც გამოვა რა, აი ვგრძნობ პროსტა, აი შანსი არაა რომ მასი არ მოხდეს. ვაიმე, უცებ მეგონა რომ მან ვიღაც იდგა. კაი, გავწმინდოთ. ვაიმე, იმედია შუქი არ გაითიშება, ღმერთო. არ ვიდე, მე მზად ვარ. სკრიბერებისთვის მზად ვარ. არაფერი არ ხდება. უბრალოდ მაღაზიიდან უნდა გამოვიდე რომ სმენა დავამთავრო. ვაუ, მოიცა. ანუ არაფერი არ მოხდა. დღე 3. არ ვიცი. რა მოველოდო ამ შოკოლადი დაამატა ეხლა. ახლა ჩემ კლიენტებისთვის იქნება უფრო მეტი არჩევანი. ძალიან კაია. კარგად მუშაობს ეს გოგო. რისი ხმა არის? წვიმს. მე-20 სართულზე მართლა რატო ვარ? აი, სად გინახიათ კაფე, რომელიც არის მე-20 სართულზე? კორპუსში თან. კაი, სტაბში რა მინდა კაცო. აი აქ ყავის პროფი გავხდი, რასაც ქვია. ანუ ყოველ დღე ერთ და იგივე ხალხს შემოდის. კი ბატონო, მობრძანდით. ბობა მოკომომეცით. ოღონდ გააკეთეთ ისე, როგორც საჭიროა. ერთი რეცეპტი რომ ნაღო, არ ვიცი რა ბობა რაღაცა. მოკა არის ამერიკანო პლუს შოკოლადი. ოკეი, მოკა. სად მინდევს აქ ყავა? ეს შოკოლადი დავამატოთ. რა მითხრა? უბრალოდ ბობა მოკო. ვა, ფრთხი. თქვენ არაფერი გინახიათ. ჩატა. რა დებილი ვარ პროსტა. კაი, მაცალეთ ერთი. შევფუთოთ. როგორ მიყვარს bubble tea მეც მომინდა. კი, წავაო. ანუ ისე არ გავაკეთე, როგორც საჭირო იყო. No way. არა. ხო, შენ გაიგიო ქალბატონზე, რომელიც გადმოხტა ამ კორპუსიდან. ეს ის ქალი იყო? წინაზე რომ დავინახე, რომ ვიღაც გადმოვარდა მეთქი. ნუ, გავიგე რა, ვნახე, მას გამოდის. როგორც ჩანს, სტრესმა აიღო. მე ხვდები, მუშაობა ოფისში ეს სტრესია. რა თქმა უნდა, სტრესი იქნება. ოფისში ვერასდროს ვერ ვიმუშავებდი. კორპორატიული ცხოვრება რთულია. შენ ვერ მიხვდებოდიო. შენ გაქვს სამსახური სტრესის გარეშე. ნუ, ვერ ვიტყოდი. იცი, ქალბატონო. აქ იმდენი სკრიმერი იჩნდება, რომ რა ვიცი, ესე სტრესია რა. მაიცა? ისე აქტივი მოვიდა. გუშინ იყო, ხო? გამარჯობა, სასიამოვნოა შენი ნახვა, ისევ მოკლედ. ჩემი თარგმანის professional გეუბნებით. თუ შეიძლება ერთი შოკოლადის რძის სასმელი. დილიდან უკვე ზედმეტად კოფეინი მივიღეო. ოკეი. ვაიმე! ეს რა ჩემი ფეხები იყო? დაინახე? დაუნცხე გეფიცებით რაღაც ესეთი რო ხდება, აგურებს ვდებ ეგრევე რა. აქ ვიღაც ხო არა? არ გამაგიჟოთ, არ წაღვიდე რა გეხოცები იყავი აქ. თუ რამე დამიცავ. რა მითხრა რა რის გაკეთება უნდოდა? რძის რაღაც უნდოდა. ვაიმე, დამავიწყდა. თავიდან იწყებს. შოკოლადის რძის, კაი, შოკოლადის სადაა კაცო? ეს შოკოლადი, რძე, რა ჩემი ფეხები იყო ეგ ზემოთ. აი წითელი რატო ხდება? ანუ ვერ გავიგე. მარწყს ხო არ ვდებ შიგნით, რატო ეგეთი? ენებე. მადლობა. არ წახვიდე, ეხლა წავე, არ წახვიდე, არ დავტოვო. კაი, ფული მაინც ავიღო. რა ჯანდა, აი მისევ ეს ქალბატონი. აი ეხლა იმდენად ნელა გავუკეთებ. ორმაგი ბობა მარწყვის შოკოლადის მილკი. რა ამბავია, შენ ხო ვარჯიშობდი გუშინ, კაცო, მთელი დღე ვარჯიშობდი, ესეთი შოკოლადები და რაღაცები შენთვის არ შეიძლება გოგონი. ასე რომ წავი აქედან. ცოტა მალე მე კიდევ კრუგი უნდა გავირბინო. არ გიშველის. პწუხ ვარ, მაგრამ არ გიშველის. რაღაც რა თქვა, შოკოლადის რძის რაღაც ორმაგი ბობა და რა თქვა კიდე? ხო. კაი, მივხვდი. და მარწყვი, ხო? აჰა. Beautiful-ს გაგიკეთებ ახლა, ძალიან გებრიელი იქნება. არ ვიცი რამდენად გამოგადგება ვარჯიში, მაგრამ ეს ქალი უკვე ნერვებს მიშლის, მართლა გეუბნებით. ძალიან დიდი ხანია კეთებო. მე ამ დროის განმავლობაში კიდევ ერთ კრუგს გავაკეთებდიო. არ გეტყობა. და კიდევ ეს ქალი მეუბნებოდა, რომ არ მაქვს აქ სტრესი. აქ რაღაც ჯანდაბა იდგა წეღან. ესეთი აი კლიენტები მოდიან, აქ ხალხი ვარდება კორპუსიდან. გამარჯობა, პატარა ბავშვი მოვიდა. გამარჯობა მის. მე ძალიან მომწონს თქვენი ბობა ჩაი. ეს ვინაა? პროსტა ტუალეტში შემოდი ხარ? მამა ყოველთვის ყიდულობს ის ჩემთვის, მაგრამ დღეს ძალიან დაკავებულია. ანუ ის ტიპი მაგის მამა არა. ასე რომ მე მოვედი მაგის მაგივრად. ოკეი. მომიცით ერთი ბობა milk tea და ერთი მოკო თუ შეიძლება. ოკეი, მოკო, მოკო, ერთი აქეთ, ჯერ მოკო გავუკეთოთ, რადგან მახსოვს რა არის. ეს ვინღა არის ერთი, მაინტერესებს მე. და შავი აი ეს ჩაი ხო? თუ რა არის, რა მიხ კაცმა არ ვიცი რა. დროზე. აი აქეთ. აჰა, წაჩულა. მადლობა მის. მამის ლოდინი ყოველ დღე ისეთი მოსაბეზრებელი არისო. ო, ხვდები შენი, ხვდები და ყრემაგოთ. ვერ გავდივარ, ვაიმე, ისე როგორც ჩილას არჩი იყო. Oh, hello girl. არ გაქვთ სასმელი მატჩით. მგონი მატჩა არ გვაქვს. სამწუხაროა მე მიყვარს მატჩა. მაშინ მომეცით ბობა შოკოლადი. ბობა შოკოლადი რა არის? ერთი ბობა შოკოლადი მინდაო. ბობა რასთან ქალო? პროსტა რძესთან? შოკოლადი, bubble. ეგა? არ ვიცი, მაგრამ კაი რავი, როგორც გინდა. აი ტაქით. აჰა. ისტორია ღმერთ ჩემმა კიდე უნდა გაიგო რას გულისხმობს რა. მადლობა. მაგრამ სერიოზულად დაამატეთ მატჩა მენიუში და ვიქნები აქ ყოველ დღე. ოკეი. Money. $114. Well, აქ და ვერ გავდივარ. ის რა, რას აკეთებს ერთი ტუალეტში ამდენი ხანი? და ეხლა არ მითხრა, სმენის ბოლომდე დარჩება მანდ. გამარჯობა ქალბატონო. პრივეტებიო, საყვარელო. რა მყუდრო მაღაზია გაგვსო? კაცო, მაღაზია არ არის, ჰა? მაღაზიას რატო ეძახი? კაფეა, ჰა? ლოფი კაფე. თუ შეიძლება ჭიქა რას ნიშნავს ახლა ეგ არ ვიცი. მარწყვი შოკოლადში თუ შეიძლება. ეს კაკაო ხო არა ეგ? გონი კაკაოა და არა შოკოლადი. კაროჩე თვითონაც არ იციან თორე ამდენს რო ასხავს შოკოლადი ხო არ იქნება. მაი ტაქით კაცო. აჰა. ახლავე ყველაფერს ვიზამ. გეფცებთ რაღაცები მეჩვენება. აი ეს საწრუპები რო დგას აქ ძალიან მეგონა რომ რაღაც არის რა. სულ მგონია რომ რაღაც დგას მანდ. მადლობა საყვარელო. ძალიან მკრთალი სახე გაქვსო. თითქოს და მოჩვენება დაინახე. ნუ, მასეც შეიძლება ვთქვათ. ეხლა მივხვდი რომ ის ქალი რომელიც გადმოვარდა ან თვითონ გადახტა, შეიძლება ზუსტად ამ ქალის მოჩვენება დავინახეთ წეღან. Oh fuck, იმედია შუქი არ გაითიშება. ეს ღა მაკლია რა. აუცილებლად გამოიძინე საყვარელო. საყვარელო, რატომ ეძახი? მე შენი შვილი ხო არ ვარ. ღამე შეიძლება იყოს სასტიკი იმათთვის, ვინც არ ისვენებს. რა? ოკეი, ალბათ უკვე თითქმის დავიკეტეთო. უნდა შევამოწმო, ვიღაც ხომ არ დარჩა ტუალეტში. არ მინდა იცი, არ მინდა. არ მინდა. იცი რა, აი ამას ავიღებ. აუ, არა, ვერ ვიღებ მაგას. უეჭველი ვიცი რომ ვიღაც არის, აი ცოტათი უკან. Excuse me. ღმერთო ჩემო, სკრიმერებისთვის მზად იყავით, მეც მზად ვარ. კაი. მამაკაცის ქალების ტუალეტში? არავინ არ არის. აქ. მაისა. სადაა? რა? ის ვინ არის კაცო? წადით აქედან. იქ როგორ გაჩნდა? წადი აქედან. გიშვით მიყურებს. იცი რა? მგონია რომ ზუსტად ამ ტიპმა გადმოაგდო ის ქალი. სერ, ჩვენ მალე ვიკეტებით. უნდა რაღაც შევკვეთოთ? ისეთ სახეა რომ აი შეკვეთის თავი არ აქვს მგონი. ქალების ტუალეტში რატო შევიდა? ვაიმე? არ მინდა. რო წავიდე აქედან შეიძლება? ვაიმე არ მინდა. გეხოცებ. What is happening? სად ქრება? ბოლო დროს ვხედავ უცნაურ რამეებს. ვფიქრობ, რომ უნდა ცოტა მალე წავიდე. აი მე რაღაც ხმები მესმის. და პროფესიონალური დახმარება მჭირდებაო. არავინ არ არის. მალე დაკეტე. ღმერთო ჩემო, თავი ამტკივდება ეხლა. ამდენი სტრესისგან რა. კიდევ აი იმ ქალმა მითხრა სტრესი არა გაქვს. კი, აბა. კაი, პროსტა შვაბრით გავალ. ჩანდაბა ვერ გავალ შვაბრით. სირბილიც არ არის. წავედით მალე აქედან დავახვიოთ. ღმერთო ჩემო. უფ. დღე-ოთხი ღმერთო ჩემო. ბოლო დროს რაღაც ცუდად ვგრძნობ თავს. შეიძლება ეს უბრალოდ სტრესია. არა მგონია, რაღაც მოჩვენებებს ხედავს, რა სტრესი უნდა იყოს. ჯერ დავინახეთ როგორ კვდება ადამიანი, პროსტა მიფრინავს და მერე მაგის მოჩვენებას ვხედავდით. ფსიქოლოგთანაც კი წავედიო. მან მითხრა რომ ყველაფერი რიგზე მაქვსო. რომ ეს უბრალოდ ჩემს თავში არის. ანუ ვითომ მოვიფიქრე რა. მაგრამ მე არ შემიძლია ახლა გავჩერდე. ახალი მენიუთი ბიზნესი კარგად წავიდა. ოკეი, აი მაცალეთ ერთი. Hello. Hello. ეს მის რისა არის? ეს ამანდა ექიმია. თქვენი ფსიქოლოგი. ექიმი თუ ფსიქოლოგი, მოკლედ, ბოლოს და ბოლოს. ჩვენ ვლაპარაკობდით გუშინ, კი ბატონი, რა გნემა. თქვენ მეუბნებოდით, რომ გინახიათ რაღაცა. ეს შეიძლება მომხდარიყო ძლიერი სტრესისგან. ეხლა მეუბნება მაგას და გუშინ რას მე ჩმახებოდა. თუ თქვენ ხედავთ იმას, რაც არ არსებობს, შეეცადეთ გადაიტანოთ ყურადღება და ღრმად ჩაისუნთქოთ რამოდენიმე წამი. არა მგონია რა ეგ მიშველის, მაგრამ კაი, ვცდი. უმეტეს შემთხვევაში ეს შველისო. არა მგონია რომ პროფესიონალური ფსიქოლოგია, არ ვიცი. მაგრამ თუ არა, შეიძლება მოგიწევთ ცოტათი უფრო ადრე წახვიდეთ სამსახურიდან და ცოტა დაისვენოთ. ოკეი. ვინ არის? ვინ მოდის? ვინ დიზელ შენ ხარ? კი, ორი ამერიკანო, ერთი ლატე, ერთი მოკა. უი, ლატე დაგვემატა? და აი ამ რაღაც დებილობა ბობის გარეშეო. ვინ დიზელს არ მოსწონს ბობა? ბაბლი? ყავა უნდოდა ხო? ერთი მოკა. მოკა? აი, ყველაზე მარტივად დავიმახსოვრე მოკა რატომღაც არ ვიცი. აჰა, ეს არის ჩვენი მოკა. აჰა, მაიდათ აქეთ. აჰა. შვენიერია. ყველაფერი ადგილზე არისო. ოჯახთან ერთად მივდივართ, არ უნდა დავაძინო გზაშიო. ოკეი. რა? პისენტს მეძახის ეგ. ნახვამდის პისენტ. რანაირი კლიენტები წამოვიდა რა, ერთი მაინტერესებს. ვიღაც მორბის იმენა. გამარჯობა ბატონი. ბაბა მაჩა ლატე. ცოტა მალე. მე ბობა მაჩა ლატე. ეს რა არის? ეს ამაჩა ხო? შრეკის მასას გავს ღმერთო. არა, უშევს დალევთ. რაც გინდათ ეგა? ვაიმე ეს რა არის? ეს რა არის? ვაიმე! რაღაცებს ხედავს ეგ გოგო მართლა? ღმერთო ჩემო. კომპანიით მართვა მარტივი არ არის, რომ იცოდეთ. ვიცი, ხოლოთ ამ დღეებში ერთმა ჩემმა თანამშრომელმა გადაწყვიტა გაექცა თავისი მოვალეობისგან. გაექცა, ანუ ის, რომელიც გადმოხდა, ხო? ამ კორპუსიდან. დატოვა თავის მერე არეულობა და ახლა მიწევს მაგის დალაგება. მისგან განსხვავებით მე არ შემიძლიაო წასვლა. ათასობით ხალხი ჩემზეა დამოკიდებული, რომ თავისი ოჯახები გამოყვებონ. ჩემს გასახარებლად მე სწრაფად ჩავანაცვლე. ოკეი. ბოდიშით უცნაურია რომ ასე გესაუბრეთ. რომ ასე ვიჩივლე. რა? $50 მომცა უბრალოდ ჩაიზე. გაიხარე. ვაუ. რამდენი მაყუთი მაქვს აქ? $270 რამდენი 4 დღეში. ვაიმე 4 დღეში. ნუ პრინციპში რავი, ძალიან ცუდი არა. ყავას და რაღაცებს თუ ყიდი პროსტა. ეს გოგო უეჭველი მაჩა რაღაცას შემიკვეთავს. თქვენ დაამატეთ მაჩა, ეს მაგარია. რა, სად მაქვს? მაჩა. ვაიმე? ვაიმე? ეს რა არის? კაც გაჩერდით. ვაიმე, ძალიან ცუდად ვარ. გაჩერდი. What the fuck? რა ჩემი ფეხები იყო? დღე 4, ისევ დღე 4 თავიდან? ვაიმე? თავიდან იწყება ყველა. მაცალე. ანუ არ უნდა დამიჭიროს თუ რა? ხო არ მეღადავებით. დაიწყებენ ახლა თავის ბლა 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 ერთი და იგივეს თავიდან რატო იწყება კაცო? ეს არ არის ის რაც შევუკვეთეო. ბიჭო, წადი აქედან, აუ. ტვინი გამიღუნა. დღე 5, ღმერთო ჩემო. მაქსიმალურად რამდენი დღე უნდა ვიმუშაო? ერთი თვე ხო არა? ბოლო დროს რაღაც კარგად ვერ ვგრძნობ თავს. შეიძლება ის უბრალოდ სტრესია, ან არასაკმარისი ძილის დრო, მაგრამ მე ბიზნესი მაქვს და ხალხი უფრო ხშირად ბრუნდება უკანო. უბრალოდ უნდა გავაგრძელო. ეს მეხუთე დღეა ხო? და ასეთი სიბნელე რატოა? აი უეჭველი ვიცი რომ აი რაღაც ძალიან საშინელი რაღაცები. აა, ვიღაცას ვხედავ. არა, მე ვერ ვხედავ. მე ვერაფერს ვერ ვხედავ. აა, ხედავ, თუ არ ვუყურებ? არ მინდა. წოდი აქედან. არ მინდა აქ ცოტა ხანი ვიჯდები რა. და ვინ არის კაცო? ძალიან მაგიჟებს რა. მწვანე ჩაი მინდაო, რა მწვანე ჩაი ეხლა? მაჩა ჩაის გულისხმობს? აა, წადი. რაღაც ენერგია ძალიან ძლიერი არისო, კადი აქედან. ეს ის ქალია. არ მინდა. არ მინდა. ეს ის ქალია, ხო არ მეხათავები. წადი აქედან. წადი აქედან. აქ ვიჯდები, მაგრამ კიდია. ბიჭო, თავი დამანებე. რა გინდა? სწრაფად თორე არა, არა, არა. არა, შიგნით შემიშვით კაცო. სად ვარ? სად ვარ კაცო, შიგნით არც ვარ. დებილი ვარ, მაგარ დებილი ვარ. არაფერი არ ჩანს, სად ვარ ვაფშე? ღმერთო. What the fuck? კაცო, გვაჩერდით. ისევ დღე ხუთი, ღმერთო. მივხვდი, იცით რა უნდა გავაკეთო? მატჩა milk tea უნდოდა, ხო? მატჩა milk. აი ესე. ეს დავაზაკაზოთ, გავამზადებ წინასწარ და ეგრევე მივცემ. აა, კაი აზრია. ეს ქალი ახლა შემდეგი მოჯვი აქეთ. აჰა. ეს არ არის ის, რაც დავაზაკაზე, რა ჩემი ფეხე. ბობა მატჩა milk tea მობაჯბაჯებს ძლივს უკვე. მოგიმზადე, აგე აქ. შენი საყვარელი ყავა. ორმაგი ბობა უნდოდა. აჰა. და ხვია ახლა აქედან. ვინ არის? აი ვინ იყო ეს ვიღაცა? ერთი მაინტერესებს მე. წადი, მოუსვი აქედან ხო? ძლივს ჯანდაბა. შენი, რა გნებავთ აბა თქვენ? გამარჯობა, ინსპექტორი არის. ვაუ, სისუფთავე უნდა შეამოწმოს მოკლედ ჩემს მაღაზიაში, კაფეში. კი, რა თქმა უნდა, მიდით და შეამოწმეთ. უბრალოდ წარმოიდგინეთ, რომ მე აქ არ ვარ. კი, ეს რო უყურებს ყველაფერს. კი, თითქოს და არც არავინ არ დგას, ვერც ვერავის ვერ ვხედავ. აი, შუქი რო ჩართოთ შეიძლება ვაფშე? ჩაიზე დამიტოვა $3, მადლობა. ნუ რა ქენით რამე, რა მიხვდით რამეს? მოდით აბა. ყველაფერი ძალიან სუფთა არისო. მადლობა თქვენი დროისთვის, კარგი დღე. მადლობა, მადლობა. ძალიან ცუდად ვარო. ჯობია წავიდე ოფისიდან უფრო ადრე. ან ეს მაღაზია, ოფისია თუ კაფეა, ვერ მივხვდი. ბოლოს კაცო გარკვიეთ. წავედით. მალე დაკეტილია. პროსტო უნდა გავიდე, აი, მაგრამ კიდია რა სად რა არის. დღე 6. Oh my god. ყოველი დღით თითქოს და უფრო ღრმად ვვარდები. ის რასაც ვხედავ, ზოგჯერ არის და ზოგჯერ არ არის. მე უკვე არ ვიცი რა არის რეალობა, მაგრამ ეს მაღაზია ჩემი ნატვრაა. არ ამგონია რომ ასეთი ნატვრა ქონდა. მე ძალიან ბევრი ჩავდე ამაში. იმისთვის რომ ეხლა ყველაფერი დაიმტვრიოს. ამიტომ მე უბრალოდ გავაგრძელებ გაღიმებას და კლიენტების მომსახურებას და უბრალოდ წავალ წინ. ძალიან ცუდი აზრია, ძალიან ცუდი აზრია. შუქი უფრო ბნელა, შეხედეთ ამას. ანუ ვერც ვერაფერს ვხედავ ალბათ. ძალიან ბნელა ხალხნო, შუქი. ისევე ისეთი თვითონ ხარ რა. აი მე მარტო ეხლა მოვედი საუკეთესო road trip-იდან ჩემს ცხოვრებაში. აი მე შენც ისეთვე მოკრძალებული დარჩი როგორც ადრე. ჯადაბა რა ლუზერია. მე მეუბნება მაგას? მომეციმე მატჩა ლატე და strawberry მოკო. მატჩა ლატე. ეს რა ჩემი ფეხები არის? რა ხდება ხალხო? რაღაც სახეს ვხედავ. მატჩა, პროსტა მატჩა ლატე უნდოდა თუ რა ჩემი ფეხები უნდა. და ერთი მოკო, strawberry მოკო, ხო? ანუ ეგ შოკოლადში. აჰა, და strawberry ჩაუდოთ აქ. აჰა. დამაც. დამაცადეთ კაცო, რაებს ვიღებ ერთი წამით აქ. ღმერთო ჩემი. და კიდევ ეს ვიღაც რომელიც ლუზერს მეძახის. ეს არა ის რაც დავაზე. აბა რა ჩემ ფეხები. მატჩა ლატე და ეს არ არის ხო? თუ რა არის ეგ ვაფშე? ეს არ ვიცი რა არის. წადი. დაყრე ბაკუთით წადი. ცუდი არა. შენ შეგიძლია ინსტრუქციებს მიყვეო. როგორც ჩანს ლუზერებსაც კი შეუძლიათ სწავლა. და ხვი აქ რაც მითიშავს შუქს, ვინ მითიშავს შუქს? ვინები არიან, კაც ვინ ხარ შენ? რა კიდათ? ვაიმე? აქ გვერდზე არ გაჩნდეს ვიღაცა, არ გამაგიჟოთ მენ. ეს ისე ვისაა? რომელი ნებისმიერი ყავა მინდაო? ჯუდობო, ნებისმიერი ყავა. ხო, დალევ ამერიკანოს, ნებისმიერი ყავა რო გინდა. აი ესე. მალე მინდა დამთავრდეს ეს ყველაფერი, მინდა წავიდე სახლში. აიღე. აიღე. წამით მივხვდიო, რომ მომიწევს ყავის სწავლაო. ყავა რომ მესწავლებინაო შენთვისო, თუ რაღაც მაგ დაგვარი, მოკლედ რა ვიცი, რა გინდათ კაცო? ვინები ხარ? არა. არა, არ უნდა ვუყურო. არ უნდა ვუყურო, რა უნდა? რა გინდა? ბობა მატჩა მილკ თი. ბობა მატჩა მილკ თი. კაი. ბობა მატჩა ერთი მილკ თი. რა როგორ ეს უნდა? გაჩერდით ახლა. გაჩერდით, რას ჯამბაზობთ მან? მატჩა ბობა ხო? ეგეც უნდა ბობა. კაი. ვაიბე. ყველაზე კრიპობა რაღაცა იწყება აი ეხლა. ეს რა არის? წოდი ოქედონ. წადი, ოქედონ. რო ჩემი ფეხებიან მითხარით ეს აი არ უნდა ვუყურო. აი მას ხდება როცა ამბობენ რომ უნდა დაიბალეო! დაიბალეო! გააღე! თვითონ დავიბალე. არა, ოღონდ აქ არ გააღოთ არაფერი, არ გააღოთ, მე არ ვზივარ შიგნით. ვაიმე არა, წადი აქედან, წადი აქედან. არ გააღო, მე აქ არ ვზივარ. ვაიმე? ვაიმე? რა ხდება? რა არის? ვინ არის? ეს ისევ ეს ქალია, გაჩერდი ქალო. საჯანდაბაში იყავიო. 10 წუთია აქ ვაზარუნებდიო. არ მაქვს დრო რომ ის დაველოდო სანამ დამორჩები შენ საქმეებსო. მე შემეძლო წავსულიყავი სხვა კაფეში და უკვე მეყიდაო რაღაცა. ასე ეპყრობიო კლიენტებს? არ არის გასაკვირვიო. შენ უბრალოდ არ შეგიძლია უბრალოდ მასე დატოვო შენი შენი ადგილი რა. დღეს 7. რა ხდებოდა მოკლედ და დღეს 7-ზე მაინც მოვედი? ჯანდაბა მე ისე მაგრად მინდა ტუალეტშიო. ვიყიდი აქ წვენს და გამოვიყენებ ტუალეტს. რა? რა? ეს რა არის? Staff only? Staff only რატო? რას ქვია ტუალეტი? რა staff only ქალო? ეს მე ვარ? გამარჯობა, რას დააზაკაზებ? რა სახით მიყურებს? Bubble tea მინდა strawberry-ით. კი, მხოლოდ ეს არის. შეიძლება გამოვიყენო ტუალეტი, სანამ ველოდები ბოდიშით, ჩვენი ტუალეტი მხოლოდ პერსონალის. მარტო სტაფისთვისაა, ხო არ მეღადავები. ერთი წამით ახლა მოვამზადებ bubble tea-სო. ანუ ჩავიფსავ, ხო? ტუალეტი მარტო პერსონალისთვის? ჯანდაბა მაგის. შევიპარები სანამ ამზადებს ჩემს bubble tea-სო. ეს რა არის? ვის შეეძლო ამის გაკეთება? ვაიმე, რა ქნა? უნდა წავიდე და გამოვიძახო პოლიცია. ნახავთ ის? What the fuck? ასე მალე საიდან გაჩნდა? ვაიმე, მკვლელი? მე ხომ ვთქვი, ტუალეტი მხოლოდ პერსონალისთვის არისო. ისინი მიდიოდნენ და მიდიოდნენ, ასეთი რა, ძალიან სწრაფად მიდის რა, ტექსტი წამთ ვერ ვთარგმნი. ეს მაღაზია ჩემი სახლი არია. მე არ მინდოდა ამის გაკეთება, მაგრამ შენ არ დამიტოვე არჩევანიო. ვაიმე, სულ გაგიჟდა. ვწუხარ, მაგრამ შენ გაცინჯავ ჩემ bubble teas? ჰა? რა? What the fuck? ეს რა იყო მართლა? მოკლედ 22 თამაში იყო მართლა. თუ მოგეწონათ დალაიქეთ ვიდეო. ანუ გამოვიდა რომ ჩვენი პერსონაჟი უბრალოდ გახდა მკვლელი, რადგან პროსტა გაგიჟდა. მადლობა მარსალინებო ამ ვიდეოს ბოლომდე რომ დარჩით. ხოლო ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნაყვალდის.